ჩვენ რომ ლაპარაკობთ აი მეხუთე კოლონაზე რომ ეს ხალხი ებრძვის ეკლესიას რომ ამათი მიზანი არის საქართველოს პატრიარქის წინააღმდეგ მსაკვრი აი ესეთი მსაკვრული გემები ამას არც მალავენ აი თქვენ გონიათ ადრე ადამიანი როდესაც ესე იგი აი ესეთ ქმედებები ჰქონდა ამას აკეთებდა ფარულად კი სახალხო დიძახდა მე მიყვარს ეკლესია მე მიყვარს პატრიარქი მაგრამ ფარულად იბრძოდა ესენი უკვე აღარც მალავენ გამოდის აგერ პარლამენტის წევრები რომლებიც დღეს არიან პარლამენტში სამნიძე ეს კორძაი და პირდაპირ ურტყამენ ეკლესიას. ჩვენ საპატრიარქომ არ უნდა გუმართოს. არც ეკლესია უნდა მართოს ხელისუფლება. მართული ეკლესია საშიშია. გარესაფრთხების პირობებში მithumebs. საპატრიარქოში დღეს რუსული გავლენებია. ხელისუფლება ამით სარგებლობს. საპატრიარქო ებრძვის თვითმართველობას, თანასწორობას, თავისუფალ არჩევანს. ასე ევროპის სახელმწიფოს ვერ ავაშენებთ. ეპისკოპოსები მდიდრდებიან ბიზნესით და ბიუჯეტის პოლიტიკით. ხელისუფლება მათთან გარიგებულია. ჩვენ გვინდა დამოუკიდებელი ეკლესია. დამოუკიდებელი თვითმართველობა. ამიტომ უნდა შეწყდეს საპატრიარქოს ბიუჯეტიდან დაფინანსება. დიახ, აი ეს ხალხი, ჩემო მეგობრებო, არიან პარლამენტის დეპუტატები, ეს სამნიძე ეს კორძაა და პირდაპირ ამბობენ რომ შევახსენოთ თუ შეიძლება საზოგადოებას რომ თამუნა კორძაია 2013 წელს შუალედურ არჩევნებზე ქართულ მოუწნებამ დაასახელა თავის რჩეულად. აი ეს არის სამარცხვინო აქტი, რომელიც მოუტრიალ და ბუმერანგებით იგივე მთავრობას. კი ბატონო, მე ვიძახდი კიდევაც როგორ შეიძლება რესპუბლიკელები იყვნენ საქართველოს ხელისუფლებაში და მაშინ ზოგი ამბობდა ნუ ესეცია საჭირო სხვებიც უნდა იყვნენ და ცისულელები და ეს ახლა ეს განცხადებები ერთი არის მაგრამ აი სხვა სუბიექტები კიდე უფრო მძაფრები არიან თავიანთ განცხადებებში და ისინი საერთოდ პატრიარქის დაჭერასაც კი ეთხოვენ ჩემო მეგობრებო ეს თავარ პასუხისმგებლობას ვაკისებ ილია მეორეს ამ ქვეყნის შეფერხებისთვის ორი ადამიანია ამაზე პასუხისმგებელი აი ერთი ეს არის ბიძინა ივანიშვილი და მეორე არის პატრიარქი. აპოკალიპტური მხეცი, რომელსაც კურთხევა სამწუხაროდ მიცა პატრიარქმა. საფუძველი არის სამწუხაროდ ილია მეორე. პატრიარქი თავის მხრივ ბრალდებულია იმაში, რომ მის საპატრიარქომ გააკეთა განცხადებები, რომლებმაც ამ ძალადობას შეუწყო ხელი და ეხლა გასაცემია ამ კითხვებზე პასუხი მართლა რა. ამათ ხო არ გონიათ, რომ აქ თამაშობ და რაღაცებს მოვერიდები და ვიღაცებს მოვერიდები. ალათი დანიშნული თანამოსაყდრე რუსეთის აგენტი ასევე ის კაცი მამაშიო აქვს ვიცი სახელი და გვარი და ვინ საერთოდ ვინჩენი ფეხები მოდით იმას ავხნათ რა გქვია გაცეს საპატრიარქო მიმბრალდებელს რაც მე უფე პეტრემ წაუხენა აი ამით ვერ გათაფარავთ ვერაფერს ვერ ხელისუფლება და ვერ საპატრიარქო და ეს ყველაფერი მართულია და თან მე რომ ვიაზრებ ვის მიერ არის მართული და ვისი წლობით ყოველ კვირას ქადაგებებში ნაგროვები წვეწვეტობით ბოროტებით არის ამ ხალხის წვინები გამორეცხლი და საქართველოში არსებობენ გოგოლა შავწვერა მაჯლაჯუნები პატრიარქის თანადები ამიტომ დღეს ეკლესია დაისო დაუნათლებელი უციგნური ადამიანები ესე იგი, წარმოედგინეთ რა პლაკატები აქვს გამოკრული თავიანთ აქციებზე. საპატრიარქო ყარს, მართლა ესენი, რა ვიცი, მართლა როგორ ყარან და აი მე რო უყურებ ამ კადრებს, რა ხალხი აკეთებს განცხადებებს ეკლესიის წინააღმდეგ, ერთ-ერთი არის გიგი უგულავა. ეს გიგი უგულავა არის სტიხაროსანი ყოფილი და აი მე მიკვირს ეს რატო იცით, მეც ახლა სტიხაროსანი ვარ და ხათაშორის აი როცა სააკაშვილის ხელისუფლება იყო მაშინ ვიმოსებოდი სამებაში და მოდიოდა ეს ადამიანი კაცო პატრიარქისგან კურთხევას ღებულობდა და იქ ტრიალებდა და ხათაშორის მარტო ეს კი არა სოსოთოფურიძე ეძებოდა ზოგი სოსოთოფურიძე რომ მოდიოდა იქ შემოდიოდა საკურთხეველში ზოგს ეშინოდა და საჭერა თყორ მოიდაო ისეთი ის იყო რა ქვია რეაქცია სიმართლე რომ გითხრა და ანუ კაცი წარმოიდგინეთ სტიხაროსანი პატრიარქის ეკლესიის იმაზე აცხადებდა პრეტენზია დღეს რა რიტორიკით გამოდის იმიტომ რომ პატრიარქი არ უჭერს ნაცმოძრაობას მხარს იმიტომ რომ არ არის მათ გვერდით აი ეს არის ამათი მენტალობა ეს არის მათი გარკვეული მიდგომები და როდემდე უნდა ვითფინოთ ჩვენ სულიერი ასეთი რაღაცა გარკვეული დევალვაცია როდემდე უნდა ვირფინოთ ამ ხალხის უში ჩაფურთხება ეხლა წარმოიდგინეთ ჩვენი მეზობლები არიან მუსლიმანური აზერბაიჯანი მუსლიმანური ირანი მუსლიმანური აგერ ჩილოკავკასია და ვინმემ გაბედოს ერთი ეხლა აზერბაიჯანში რომ შეურაცხყოფა მიაყენოს მათ სულიერ ლიდერს
Iranci cu agarțmi da la paranghi, ca magazul s-a iertat. E sunt că s-a sancilot zagarari, nici nu e getina pe boctesco. Dar ne ca agar ce cine ciro moctes, e getina. Mi-arui ci tacera, e si kneba, o elaze, mi subuki s-a geri, tacera i madamier. Dar ce e la iam hausu, vam optrom, ce nu ar fi șoblici în cuadri cu ecana. Ჩვენ თან არის უფლის კვარტი, რო ჩვენ ვართ ესეთი რაღაცა დიდი ქრისტიანები და აი ამას უსმენთ ყველა დღე, რომ აი ეს ხალხი გვიგინებს პატრიარქს, გვიგინებს ჩვენს წმენას და ამაზე არავითარი რეაგირება არ არის. Მე მახსოვს იყო შეტანილი კანონ პროექტი საკანონმდებლო წინადადება იყო პარლამენტში შესული, რომ რელიგიური ცნობების შეურაცხყოფა ადმინისტრაციული წესით მაინც დაჯილიყო. Ai amazeți chiar data, uțhoieti, ai NGO-ebis, da, pinesebul, NGO-ebis, da, colie, rogor șeileba, o esco sitmis, da, am ochat, stau în suplebis, ca copari, o caro, ce nu au zalot, adamia, zeclesi, ce urat copau. Da, scoate șoris, Strasburg, sa sa martrom, ai romiuteri, ce nu e Europa, da, la paracoptro, Europa, civilizații, sa coal, Strasburg, sa sa martrom, Aisa, sakmestan dakavshirebit, Aisa aris prezervativis mtsarmoebeli firma sakartveloshi, Ana Gachechiladze aris misi khemdgmaneli, rodesats prezervativebze gamosakhes Tamar Mepe da tsvindanebi shevida ik administratsiuli tsesit tu ragatsa garkveuli tsesit arvitsi ragatsa problema shekta mat da mere amatma gaasachures isro es rogor sheilebao es qola perio da Strasburgi sasamartlo tavis gadatsqetilebash tkvaro tkveno sheeguetvo imas რომ წმინდანებსაც შეურაცხყოფენო, წმინდანებსაც გამოსახავენ პრეზერვატივებს. Ეს არის სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება. Ესე იგი, პრეზერვატივებზე წმინდანების გამოსახვა, ეკლესიის სარწმუნოების გინება არის სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება. Და ეხლა მე ამ სტუდიაში ადრე საბჭოთა კავშირში საჩრო უძახოდნენ, გახსოვთ ალბათ, რომ უყვიროდნენ სუდია, რასაც იძახდნენ, გახსოვთ. Ეს რომ დავაბოლავო მე, ეს ვიღა თუ მოინდობა დამაჯარიმებენ ადმინისტრაციული წესით. Ეს სექსუალური უმცირესობების მიმართ ხუმრობით რაღაცა რო თქვა კიდევაც ისი დაჟჯადია და თუ მე ესე იგი ასე შეურაცხყოფას მომაყენებენ ეს თურმე არა ეს არის დასავლეთის ლოცვაკურთხევით ეს შესაძლებელია პირიქით ეს მანიშნებელია იმისთვის რომ ეს კაცი კიდევ უფრო დაწინაურდება თავის NGO-ში თავის პარტიაში